აი მეგობრებო, სწორედ ახლა ვშლი ერთ-ერთ პასილკას, რომელიც სანახევროდ მოიტანა ერთმა კაი ადამიანმა, დავამუშავოთო და რაც გამოვა გავიყოთო და ესეთი ალუმინის რაღაცა სისტემური ნაწილი ამოვიდა რა, ეს შეხედვით რაღაცა ალუმინის კონსტრუქციაა და შიგნით არის ელექტროდეტალები ჩაყენებული, მაგრამ თუ დააკვირდებით, ნახეთ, მოოქროვილი ტრანზისტორი და პატარა მეორე მოოქროვილი პალევიკს ეძახიან რა, პატარა ტრანზისტორია. მაგრამ გარდა ამისა, აი შიგნით აი ეს დეტალი. ეს არის ბოლტი, მოოქროვილი ბოლტი, თუ გინახიათ 1 2 3 4 ცალი ესეთი მოოქროვილი ბოლტი აქვს რა. ანუ რეალურად ეს ალუმინის კონსტრუქცია არის ოქროს საბადო რეალურად რა. ოთხი ძალიან კარგად მოოქროვილი ბოლტი ტრანზისტორი აქვს თუ რაც ქვია, ნახეთ როგორ ჩანს მოოქროვილება. და ერთი დიდი და ერთი პატარა ტრანზისტორი რა. აი ესეთ რაღაცებს თუ წააწყდებით, ყურადღებით იყავით, არ გამოგრჩეთ, გადაამოწმეთ შემცველობები ინტერნეტში მოიძიეთ ინფორმაცია და დაშალეთ, არ გაატანოთ ნაგავში არავის რა. საკმაოდ კარგი რაღაცაა, ძალიან გამიხარდა ამის ნახვა.